გამარჯობათ, ერთი კაცის ტელევიზია ნიკალა ფილმი წარმოგიდგენთ. დღეს ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით პოეტ ქალბატონთან, ლილი ჯანგველაძესთან. მოგესალმებით ქალბატონო ლილი. გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? არა ნიშავს. უპირველესად ვიზიარებ თქვენი დის გარდაცვალებას ქალბატონ მარგალიტას და გულისტკივილს გამოთქვა ამ ძიმე დანაკლისის შესახებ. ქალბატონო ლილი, თუ შეიძლება მოგზალებით დაგისვამთ რამოდენიმე კითხვას. თუ შეიძლება ბრძანეთ თქვენ შესახებ, სად დაიბადეთ, გაიზარდეთ და ასე შემდეგ. მოყევით მოკლე ინფორმაცია თქვენი ბიოგრაფიის. კი ბატონო. მე დავიბადე 1963 წლის 2 სექტემბერს ქალაქ სოხუმში. იქ ვცხოვრობდი 1969 წლამდე. შემდეგ გადმოვედი თბილისში საცხოვრებლად და ეხლა აქ ვცხოვრობ. დავიწყე მუშაობა პირველად აგრარულ უნივერსიტეტში. შემდეგ მეაბრეშუმევის სასწავლო კვლევით ინსტიტუტში. ვიყავი ბიბლიოთეკის დირექტორი, მეაბრეშუმევის ბიბლიოთეკის დირექტორი, რომელიც არის მდებარეობს წითელ შენობაში მუშტაეთის პარკის წინ. იქ ვიმუშავე 28 წელი. გავაკეთე აი ამ ბიბლიოთეკაზე კვლევა ძიება და აღმოვაჩინე, რომ ეს ბიბლიოთეკა არის მსოფლიოში ერთადერთი ბიბლიოთეკა მეაბრეშუმეობის დარგში. და ის ნახე დაწერილი გაზეთში, რომ მეაბრეშუმეობის მუზეუმი არის მსოფლიოში მეორე. აი, მუშტაეთის პარკის წინ რომ არის წითელი შენობა, იქ არის მოთავსებული ორივე. კეთილი. თუ შეიძლება ლექსების წერა რომელ ასაკიდან დაიწყეთ? მე ლექსების წერა დავიწყე 2005 წლის 5 სექტემბერს დავწერე პირველი ლექსი. მე მაშინ ვიყავი 69 წლის 2 სექტემბერს 69 წელი შემისრულდა და 5 სექტემბერს დავწერე ლექსი. ეს ლექსი წაუკითხე ჩემ დას, საშუალოს მარგარიტა ჯანგველაძეს. ჯერ უთხარი, მე ლექსი დავწერე მეთქი, ეს რომ უთხარი, აგიფრენია მიტყრა. მე უთხარი, ჯერ წაიკითხე და მერე დასკვნა გააკეთე მეთქი. კარგიო მაჩვენეო, რო წაიკითხა, ასე მიტყრა. ამ ლექსს რა კარგიო, მეც გადავწერო. მე უთხარი, არ გადაგაწერი მეთქი, მაგრამ ჩემ დას გაეცინა და ძალიან გაუხარდა. ამის შემდეგ დავიწყე ლექსების წერა. ავარიაში მოვხვევი 2004 წლის წელს და ვიწექი 4 თვე და ასკურავა ბიჭიკო მომარჩინა და დამარკნა ფეხზე. ამის შემდეგ როცა დავიწყე სიარული, 78 ნომერი ავტობუსი დავდიოდი სამსახურში მუშტაეთის წინ რომ იყო შენობა მეაბრეშუმეობის. რომ მივიდოდი ფილარმონიამდე, მაშინ უცებ რაღაცა მომდიოდა თავში ლექსის მაგვარი. ეს გრძელდებოდა ცირკამდე. ცირკის შემდეგ მავიწყდებოდა. სამსახურში რომ მივიდოდი, მეუბნებოდი თანამშრომელს, აი მე დავწერე ლექსი. აბა წაგვიკითხე და მავიწყდა მეთქი. 101 სამჯერ გავაკეთე და მერე იძულებული ვიყავი ამეყო კალმისტარი და დამეწერა. რომ მივედი, წაუკითხე, ძალიან დაგაუხარდათ და თავისი რეცენზიები დამიწერეს და ეს რეცენზიები შენახული მაქვს, ყველა მიწერდა, გააგრძელელი და გააგრძელე და ასე ვაგრძელებდი წერას. შემდეგ ისეთნაირად მოხდა, რომ ლიკვიდაცია გავიკეთეს ბიბლიოთეკაში და წამიყვანეს აგრარულ უნივერსიტეტში. იქ ბიბლიოთეკაში თავად ბიბლიოთეკარა დამნიშნეს. ამ დროს იქ გამოდიოდა ჩემი ჰობი პოეზია, ლიტერატურული ალმანახი, რომ რედაქტორი იყო ბატონი ლერი ნოზაძე. და მან გაიგო და არ მომეშვა სანამდე არ გამომართვა 10 ლექსი. 10 ლექსი დაიბეჭდა მეხუთე ნომერში. ჩემი ჰობი პოეზია მის მეხუთე ნომერში. 10-ვე ლექსი, ჩატარდა პრეზენტაცია. ძალიან დიდი აშოტაზი გამოიწვია ამ ჩემმა ლექსებმა. ყველას მოეწონა და
ძალიან შემაქეს, მაგრამ მე რა ვიცი, ცოტა კი მცხვენოდა, მაგრამ ისე მიხაროდა გულში. ამის შემდეგ კიდევ დაიწყე ლექსების წერა. ისე მეექვსე ნომერში ჩემი ჰობი პოეზიაში გამოქვეყნდა, მეშვიდეში და აი შემდეგ კი ლიკვიდაცია გავიკეთეს. მაგრამ მე ლექსების წერას მაინც ვაგრძელებდი და გამოუშვი წიგნი. პოეტობას არ ვიჩემებ. Და ამისი პრეზენტაცია ჩატარდა სამებაში. ჩაატარა ბატონმა ნიკო ბაღაშვილმა. გადაიღო ეს ყველაფერი და ამისი კასეტა არსებობს. ასე რომ გახარებული ვიყავი. შემდეგაც ჩატარდა მეორე წიგნი იყო კიდევ იყო მადლობა ღმერთს მეორე წიგნი. Ich meschwide sakalako bibliothekaši čatarda emisi prezentacija. Ikad batoni nikot tame khmara movida shetsukhta da gadaigo. Kai kharit malo. Epizodebi čatarebis am prezentacijis. Ase rom didi madloba unda utra baton Niko Bagashvilis rom asit gulis khmirebas da quradgebas ichen chem da vighmertma kargad amqopos. Ugrmesi madloba kalbatono Lili, akhla ki ushualot poeziaze gadavide. Tu sheizleba tsagvikitkhet ramodenime leksi. Imbatono gismen kalbatono Lili? Abkhazeti chemi tkivilia. Chemi bavshoba da chemi qrmova. Shabi zghvis piras damarkhulia. Ну то дадгеба დღესანეტარო რომ დავიფშვიდო ჩემი გულია როს გაზაფხული ეწევა სოხუმს მე აღმოხდება კონესა ოხრული თვალწინ მიდგება პატარძალივით გამოწყობილი ჩემი სოხუმი შემდეგ გაზაფხულ შეცვლის საფხული მაგრამ შენ სიცხე აღარ გაწუხებს შავი ზღვის პირას რომ მიაშურებ შენ ზღვის ჰაერი უცებ გამშვიდებს შენ მოდგომაზე ჩემს ლამას სოხუმს ვერ შეედრება ვერც ერთი მხარე მზე ისე ნაზად გიალერსება და შენ არ გინდა რომ დადგეს ღამე ზამთარში თოვლი არ იცის ბევრი ღამე თუ მოთოს დილით დადნება ვინც ერთხელ მაინც იხილავს სოხუმს სოხუმის სითბო მასთან გაყვება მენატრება აფხაზეთი მენატრება სოხუმი მენატრება ოჩა მჭირე ჭუბურ ხინჯი ოქუმი მენატრება ჩემი გაგრა მენატრება ბიჭვითა მენატრება აუათხარა და ზღაპარი რიწის ტბა მენატრება მეათონის ჩანჩქერი და მღვიმე დაბესლეში გადებული თამარ მეფის ხიდე მენატრება მე შავი ზვის მოლივლივე ტალღები მოცურავე თოლიები წნარები და ლაღები დავიტანჯეთ ყველა ერთად ქართველი თუ აფხაზი დაივიწყეთ დიდი წენა საბოლო დაზავდით ცრემლი ყელში მებჯინება ოკეანეთ იქცევა თუ დავფიქრდით სიძულვილი სიყვარულად გვექცევა ამოაზრო შერკინება შეიწირა მრავალი უმოწყალო დაიხოცნენ ქართველის და აფხაზის ტალღა ნაპირზე ხეთქება დაბობოქრო შავი ზღვა დაგვიბრუნეთ აფხაზეთი ჩვენ არ მინდა სხვა ქალი ყველა ლამაზია თან დაყვება ეშხი ხშირად თუ არ მოიფერე ჩაგაჭკნება ხელში კაცი მთა აღმართული დამტკიცეავს გული მასაც უნდა მოფერება რომ მოუნდეს გული მისალმება თუ კი გამორჩევით ესალმები ხალხს მაში შენი ქცევით თავზე ისხამ ლავს ზოგი სალამს ბერი მეტებს ისე აგივ ჩაივლის თითქოს მისი მოსალმებით მილიონებს ჩაგიტვის ზოგი ჩუმად გაგიღიმებს ზოგი თვალებს ჩაგიკრავს მას გონია მისი სალმის სასახლებს დაგიდგამს ზოგი კიდევ თავის სალამს გულ მოსულად მოგიგდებს მას ჟერა რომ ცხოვრებაში თითქოს რამეს მოიგებს ყველა ზევა ჩამოთვლილი თავმომწონე დადიან მოებინენ ამ ქვეყანას უზნეონი არიან ცნობილია რომ პირველად აღზდა სალმით იწყება თუ ოჯახში არ გასწავლეს დიდი ცოდვა იქნება თუ კი სალამს ვერ იმედებ მაქნისი ხარ ისა დაიხსოვრე რომ სალამი არის მხოლოდ ღვთისა
Poetobas Arvicheme, Arts Nichimax, Arts Unani, Mindakwellas Gaumchilo, Chemibuta, Naubari. Nach haben Sie es Kargazan der Bode, Treubi, Uachle, Sordreschi, Ginachule, Kalbat und Lili, Ugrumes Maluba, Pola Pristi. Esta tarde no vendrás, cae la nieve y mi amor de luto está. Es como un cortejo de lágrimas blancas y el pájaro canta. Las penas del alma, esta tarde no vendrás, grito al desesperar, mas cae la nieve y no vienes a verme. Esta tarde no vendrás, cae la nieve y mi amor de luto está. Esta incertidumbre, el frío y la ausencia, odioso silencio, inmensa tristeza, esta tarde no vendrás.